მოგესალმებით მეგობრებო, ბასკეტბალია დაგიბრუნდათ. ტრანსფერო დაგიბრუნდით ყველა საინტერესო ცხელი ამბით. ეს იქნება ლეიკერს ჩემპიონობა და იმ სეზონის ბანერის დაკიდება. Draymond Green-ის ინციდენტი, ჯამორანტის სასამართლო და ზოგადად ჯამორანტის თემა, რომელიც საკმაოდ მოთხოვნადი იყო. Amis garda kidov kalburchi xteba zalyan bevri saintereso ra mik ikneba Yanisis 64 khuliani tamashi Luka Doncic-is prtebis shesxma Wade-is da Wemba-ni amas dueli da moglet zalyan bevri saintereso ragas mokta am bolukuris gamalobashi rats qolaze saintereso iqo im ragas ragatsebs gamouqobt da amaze visaubret vanamde ki gamoguzere da golaiket da ukomentarit video es chventvis rogorc qolotvis zalyan bevri nishnas qoli da uitsqt შეიძლება განიხილოთ კითხვა ბაჩოს არ დარისო წინაზე ბაჩო არისო ვიცით მე არ ვიყავ ეხლა ბაჩო არ არის პირადი მიზეზების გამო დღეს ის ვერ იქნება მაგრამ პირობას გაძლევთ რომ შემდეგ ვიდეოში ჩვენ ერთად ვიქნებით და ერთად გაუძღობთ მოსემულ გადაცემას მაგრამ ცხოვრება არის ხან ახდება ხან რა ლეიკერსმა როგორც მოიხსენება ჩემპიონობა მოიპოვა მე ისწავლე მაზიანი ერთ-ერთ წყალი უნდა დავლიო მაგრამ როდესაც ბაჩო იქნება ჩემთან ერთად მაშინ გაუძღოთ მოცელ მაზიანს მის თვალწინ ასე რომ ხო ჩავაბარო მოდით ამაზე ნაკლები ვისაუბროთ და გადავდეთ საქმისკენ და გავგზავნოთ პირველი და ყველაზე საინტერესო თემა ჩემი მეტ რომელთაც უნდა დავიწყოთ საუბარი არის ჯამორანტის თემა. ამ თემაზე საკმაოდ ბევრი კომენტარი დაიწერა რომ ჯამორანტზე ისაუბრეთო და ვისაუბრებთ, ეგრე მომუდა. აქამდე საკმაოდ დიდი ვიდეო მიუძღვენით მას სკანდალებს დაგორდა მის გარშემო ჩვენ ამ ყველაფერზე ვცდილობთ ვისაუბრეთ, მისი ზოგადად ისტორია, მისი კარიერა, სკანდალების გავს რაღაცები შეგიძლიათ ნახოთ მოცემული ვიდეო. Da, ერთ-ერთი ისტორია, რომელზეც მაშინაც ვისაუბრეთ, იყო დაკავშირებული ახალგაზრდა ბიჭთან, რომელიც ჯამორანტმა ცემა და ამ ამბის გარშემო რამდენიმე დღის წინ გაიმართლა სასამართლო. სასამართლოზე დაზარალებული ბიჭის ადვოკატმა საკმაოდ სასაცილო სცენა დადგა ჩემი აზრით. Man, ასე ვთქვათ, ჯამორანტის საპირისპიროდ მის გასასამართლებლად არგუმენტებად მოიყვანა შემდეგი არგუმენტები. Da, რა იყო ეს? ეს იყო ჯამორანტის სათამაშო მომენტები. Ну, ყველამ ვიცით, რომ ჯამორანტი არის საკმაოდ აგრესიული მოთამაშე და ზუსტად ეს აგრესიული მომენტები მოიყვანა მის არგუმენტად, აი როგორი აგრესიის პატრონი არის ჯამორანტიო. ამასთან ერთად მან კევინ ლავს როდესაც კი ნახა გადაატენა ამისი სურათის აჩვენა. აი დახედეთ როგორი აგრესიული არის მოცემული მოთამაშეო ამ სურათს ასე რომ სათაურად დაუხტო. ესევე მან მისი ჩატენობის მომენტებიც აჩვენა, სადაც ის აგრესიულად ტენის, ანუ და ნახეთ უბრალოდ როგორი ძლიერი ხელი აქვსო და აი ესეთი ძალის ხელითო მან ცემაო არასრულწლოვანი დაუცველი ადამიანი. Და ანუ ესეთი სასაცილო არგუმენტები მოიყვანა მის გასასამართლებლად, ასე რომ ვთქვათ, მის საძინააღმდეგოდ იქ რაღაც შუა სასამართლოში ბურთი დააჭერინეს და რაღაც მოძრაობებს აკეთებინებდნენ, ამდენადაც გასაკვირი არ უნდა იყოს, ხელებს აშლევინებდნენ, ზომავდნენ, წონიდნენ. ესეთი რაღაც მართლა არ მინახავს და ის იყო სასამართლოს პირველი მოსმენა, ჯამორანტის საქმის სასამართლოს პირველი მოსმენა. Ну, როგორც ასეთი ჯამორანტი უკვე ბრუნდება, რამდენიმე დღე დარჩა, როდესაც თქვენ ნახავთ ამ ვიდეოს, შეიძლება უკვე დაბრუნებულიც იყოს. Memphis-ი არის საულალო მდგომარეობაში, ხეხავს დასავლეთის Spurs. კონკრეტულად თუ ვიტყვით ისინი არიან 13 ადგილზე, 6-18-ზე აქვთ რეკორდი, რაც საშინელება არის, იდეა შეგვიძლია ბევრად მაღლა უნდა იყოს თავის ჯამორანტთან და სტივენ ადამსთან ერთად, მაგრამ ერთმა მიიღო ტრავმა, ხოლო მეორე დისკვალიფიცირებული იყო ამდენი ხნის მანძილზე, მაგრამ საბედნიეროდ ის მალე დაბრუნდება და ნუ Memphis-ში აქვთ იმის იმედი, რომ ეს ბიჭი გუნდს ლიდერებს და ცოტა მაღლა აწევს. Ну, плей-оффში რამდენად გავლენა არ ვიცი, მაგრამ შეიძლება საგზურისთვის იბრძოლონ. როგორც ასეთი იმედია ეს ბიჭი მალე დაბრუნდება. გადააგდებს იარაღს და იარაღისთან ერთად ხელში დაიჭერს ბულს და ითამაშებს კალბურს, იმიტომ როგორც მინიმუმ კალბურს თამაშის გამოს ფულს უხდიან. Да, ეს არის მისი ვალდებულება, იმედია ის თავის პოტენციალს ბოლომდე გამოავლენს და ლიგას აკლია ეგეთი ლამაზა დეფექტურად მოთამაშე მოთამაშეები. ხო, ზუსტად ეგეთი ხალხის ძენენ NBA-ის იმ მუღამს, იმ ხიბლს და ზუსტად ინტრიგას რა და იმედია ჯამორანტი დაბრუნდება და კალბურთი ითამაშებს იმ ისეთ დონეზე, როგორიც უნდა ითამაშოს და თავის პოტენციალს ბოლომდე გამოავლენს, იმიტომ რომ ლიგაში ძალიან ბევრი კარგი ახალგაზრდა მოთამაშე არის და იმედია ისიც, ну, ერთ-ერთი არის და იმედია ის მათ არ ჩამორჩება და სამომავლოდ დიდ კონკურენციას გაუწევს, იმიტომ რომ მას ამის რესურსი აქვს, თან მას გულიდან ძალიან კარგი მამა. ეს ბევრი ვისაუბრეთ წინა გამოშვებაში და ვიდეოში უბრალოდ რომელიც მას მიუძღვენთ და კიდევ ერთხელ გირჩევთ რომ მოცემული ვიდეო ნახოთ. მეორე და არანაკლებ უცნაური ამბავი უკავშირდება Draymond Green-ს. ამდენადაც მაგარი მონაკვეთი დადო, როდესაც Golden State Prime-ში იყო,
Grinskona ძალიან მაგარი მონაკვეთი სათამაშო. თამამი შეიძლება ითქვას, რომ მოცემული გუნდის ერთ-ერთი მთავარი ძალა იყო. Როგორც დაცვაში ასევე შეტევაში იყო გუნდის ხერხემალი, ლიდერი იყო ამ გუნდის, ნუ ერთ-ერთი მაინც. Გასახთელში როგორც მინიმუმ იქნებოდა დარწმუნებული ვარ მისი ხასიათიდან გამომდინარე, მაგრამ ნუ წავიდა ის ოქროს წლები, როდესაც ყველაზე დიდ კვასკვაზე არტოვებდა. Ანუ ლოგიკურად მოვიდა ცოტა რთული დრო, რომელ რთულ დროსაც ასე ვთქვათ კიდევ უფრო აგუებს რეიმონ გრინი თავისი სათამაშო ფორმით, რომელიც არანაირ კრიტიკას არ უძლებს. ასევე საქციელებითაც კი ჯერ თავისი გუნდელი დალეცა, ჯორდან პულზე მაქვს საუბარი. შემდეგ არაერთი აგრესიული მომენტი და ასე ვთქვათ ცუდი მომენტი ქონდა. შემდეგ იყო და წელს რუდი გობერი მოგუდა პირდაპირ ამ სკოლის მშობლობით და ახლა რამდენიმე დღის წინ საერთოდ იუსუფ ნურკი ჯონსის სტილში ფინა ყვაში მოგდეთ გათი შეკინა რა მადლიურზე და როგორც ირკვევა NBA-ის აგონს უკვე დასჯას უმზადებს გრინს და თავარაოდ ეს ესეც იქნება. Tuton Nurkićმა გააკეთა კომენტარი და თქვა რომ ამადემენს დახმარება სჭირდებაო, ამ ძმასო დახმარება სჭირდებაო. გრინმა ბოდიში მოიხადა, ზოგადად ბოდიში მე შეიძლება ვიხდიო და თუ დამნაშავარ ხოლმე მაგ შემთხვევაში ვიხდიო, აქ დამნაშავი არ ვიყავიო, მაგრამ ბოდიში მაინც ვიხდიო. ჯერ მაისურზე მომკაჩაო და შემდეგ მოხდა ისაც მოხდაო ესე ინერციით გავარტყიო. ესე ტრიალში როგორ უნდა დაუმიზნებოდი მაინც და მაინც ხბაშიო, რომ ესე მომეწყვიტაო. Ну მოკლედ ყვა მართალს მან ვერ გაიგებ, ფაქტია სახეზეა რომ ძალიან ბინძროდი თამაშა, გობერთანაც არაკლოდ ბინძროდი თამაშა და ჩემი აზრით, ეს ჩემი აზრია შეიძლება თქვენ არ გაიზიაროთ ჯორდან პულის კარიერასაც დრეიმონდ გრინმა მეაკენა ძალიან დიდი სათქო დარტყმა. შეიძლება გაჩინეს კითხვა რა თქმა უნდა ძალიან მარტივი არის ამაზე პასუხი, ეს ორი ადამიანი ერთ გუნდში იყვნენ. Sanam ეს ამბავი მოხდებოდა და სანამ გრინი პულს დალეწავდა, საკმაოდ კარგად მიდიოდა პულის კარიერა საერთოდ. Splash Brothers-ის მემკვიდრედაც მოიაზრებოდა, მაგრამ როდესაც გრინმა ის ვიდეოც არსებობს, რასაც ქვია ნოკაუტში გაუშვა, იმის შემდეგ პულმა მოუკლო და მოუკლო. შეიძლება იფიქროთ რა შუაში არის თამაშთან და შუაში კი არა თავში არის. დარწმუნებული ვარ მათ შემდეგ ისეთივე ურთიერთობა არ ექნებოდათ. გრინი არის გუნდის როგორც ქვია ასე როგორც აქამდე თუ გასახელში არის ლიდერი, არის ამ გუნდის ვეტერანი, ძირფესვია კი გადგმული და პული კიდევ უკვე ახალგაზრდა, უფრო პერსპექტიული ახალგაზრდა და შესაბამისად ის თავის გუნდში კომფორტის ზონაში ვეღარ იქნებოდა დარწმუნებული რა ეგრე იქნებოდა. როდესაც შენსავ გუნდში, შენსავ გასახელში და თუმინ მოედანზე კომფორტში ვერ ხარ, თავს დაცვლად როდესაც ვეგზნობ და ასეთ ვიღაცამ რომ მიგაჩმორა, აი იქ მე მგონი უკვე შენი ფსიქოლოგიური მენტალური მდგომარეობა უკვე ასე ვთქვათ ფუჭდება, ისე მოწოდების სიმაღლეზე არ არის და მე დარწმუნებული ვარ ამის გამო ერთ-ერთი ფაქტორი იმის თუ რატომაც მოუკლებულმა იყო ეს რომ უბრალოდ გუნდში კომფორტის ზონა ვერ მონახა და პირიქით მენტალურად დაამცირეს, ფიზიკურად დაამცირეს და ეს ყველაფერი გააკეთა გუნდის ერთ-ერთმა მთავარმა ლიდერმა მთავარმა თუ არა. ლოგიკურია რომ ბიჭმა ფორმა დაკარგა, მენტალური მდგრადობა დაკარგა და მივიდა ამ შედეგამდე. Ну შეიძლება ეს არის, ну შეიძლება სხვა მიზეზიც იყოს. Ik haris goguebi mtkavsral, magra mainz da es mentalur mdgomareoba rogorc khedavt verts Washingtonshi agidgina da saertodats tsina videoshi visaubret zalyan bevr mambotambashe mis gaakritika matchores Kevin Garnettma is timeout sambesgan ogis khvet Jordan Poole's tema aris da megon Jordan Poole's gapuchebashi asro tkoa didi tsvili isav mis gundel Draymond Green's uzqvis rogorc aseti man Golden State-sats uqvala da tavis tsmebs uqvala da romtan sadats omovda andeni khani es aris kari da ტომპსონი გუნდი ისაც სავალო მდგომარეობაში არის, დასავლეთში ისინი ისაც ხეხავენ მაღალ ადგილებს უკვე მიჩოლები, მაგრამ დღეის მონაცემით კონსტანტი არის 11 ადგილზე, 11 14 და ძალიან ძიმედ გამოიყურება გუნდი, კარი ფაქტობრივად მარტო ათრევს გუნდს. Ну ხანდახან კარის თუ ჩაუვარდა თამაში ტომპსონმა შეიძლება წაეხმაროს, მაგრამ ძალიან არასტაბილური არის ტომპსონი. საკმაოდ უღე კონტრაქტსაც არ მოაწერა ხელი თავიძროს და ეხლა რა შეესთავაზებენ კაცმა არ იცის. ეგეც გასათვალისწინებელი არის. და მის გასროზეც კი მიდიოდა საუბრები, მაგრამ ნუ ეგეც სამომავლო პერსპექტივა არის, ფულ ტრეიდ დედლაინზე შეიძლება მაგაზე საუბრი გინსმაც მოუყო. ხედავთ იმას, რასაც ხედავთ, უინსი აღარ არის ის უინსი რაც იყო. აი მინესოტაში მან თავისთავად დაკარგა, თამაში შეიძლება იყოს. შემდეგ Golden State-ში მონახა იმ ჩემპიონობაში ძალიან დიდი წული ითამაშა, მაგრამ იმის შემდეგ ისევ თავისთავად არ გაოს და ნახოთ მანაც რა იქნება, მაინც Golden State-ი არის. მე დიდი გამოცდილება აქვს, საჩემპიონო მენტალიტეტი აქვს და არის იმის შანსი რომ ამოძრნენ, მაგრამ ამ ყველაფერს ჭირდება როგორც მინიმუმ მენტალურად ჯამრთელი Draymond Green-ი. თვითონ Steve Kerr-მაც კი
გააკრიტიკათ ხო რომ ეს არის ადამიანიო რომელმაც ჯორდან პულს დაარტყა რუდი გობერი მოგუდაო ლურკოშიც მიაყოლაო და ნუ მას ჭირდება დახმარებაო ფაქტი არის რაშიც ორი აზრი არ არის და როგორ გამოსწორდება ეს ყველაფერი ამას მალევე გავიგეთ აქვე შეგახსენებთ რომ გამოვიწეროთ ჩვენი არხი და ალაიქოთ მოცემული ვიდეო და ასე თქვენი აზრები დააკომენტაროთ იმიტომ რომ მოცემული კომენტარები და აზრები ჩვენთვის როგორც ყოველთვის ძალიან ბევრს ნიშნავს როგორც ასეთი კიდევ ერთი საინტერესო თემა არის რომელიც მიმოხილოს ღირს ეს არის თემა რომელიც ეხება ლოს ანჯელეს ლეიკერს გუნდს რომელმაც მოიგონ სეზონის ტურნირი როგორც გაიყვა ლეიკერსმა უნდა დაკიდოს იმ სეზონის მოგების აბრა თავის კრიპტო არენაზე ნუ ერთი შეხედვით შეიძლება ითქვას რატომაც არაო მაგრამ არსებობს აზრი რომელსაც ასე თუ ისე მე ვიზიარებ და რომელ აზრსაც ცხონებული ლეგენდარული კოვი ბრაიანტის გაიზიარებდა ფაქტობრივად მისი აზრი არის თამამ შეიძლება ითქვას თუ მის ინტერვიუებს ვახავთ კობი იძახთა რომ ზუსტი თარგმანი შეიძლება არ იყოს მაგრამ აზრი დედა აზრი ეგ არის რომ ლეიკერსი არის საჩემპიონო მენტალობის გუნდიო ნუ ეს ფართალი არის 17 ჩემპიონობა აქვს და ბოსტონ სელტიკსთან ერთად ყველაზე მეტი ჩემპიონობა აქვს NBA-ს ისტორიაში მოუპოვებული ეს არის გუნდი რომელიც მოთამაშეებს ყოველთვის ჩემპიონობის უნდა იყოს მზად და ანუ მათთვის თავარი мотиваცია უნდა იყოს ის რომ სეზონის ბოლოს ზუსტად ეს აბრა თუ რა ძგინათ ის დაუძახთ ეგ დაკიდონ გუნდის თავარი мотиваცია უნდა იყოსო და ჩვენ არ ვიზიარებთ ასე რომ ვთქვა ჩვენთვის არ არის ეს დივიზიონის ჩემპიონობა კონფერენციის ჩემპიონობა თავარი ჩვენთვის არის თავარი რომ მოიგო სუპერფინალი და ეს და სუპერფინალი ჩემპიონის ბანერი დაკიდოს ტეიბლს ჩვენ ცენტრიო ჩვენ არ გვინდა რომ ვიყოთ მეორეები, მეორე როდესაც ხარო ხარ ლუზერების სიაში პირველიო და მოკლედ ჩვენი მთავარი მისია არის არა კონფერენციის ჩემპიონობა, არა დივიზიონის ჩემპიონობა, არა მე სუპერფინალის ჩემპიონობა, რომელიც შემდეგ რომელიც ბანერის დაიკიდებაო. ანუ ლოგიკურად აქ იმ სეზონის ჩემპიონობაც რომ კიდია კობის სავარაუდოდ ეს არ მოეწონებოდა და ძალიან ბევრ ლეიკერსის გულშემატკივარსაც. თან ისიც გასათვალისწინებელია რომ მოცემული ბანერი ასე ვთქვათ, ხოლმე ერთხელ დაიკიდება, თუ კიდე მოიგებს მოსელულ ტურნირს გუნდი, აღარ დაიკიდება. შეიძლება ისტორიული დატვირთვა არ ახან პირველები არიან მაგის გამო, მაგრამ მაინც და მართლაც რომ დავფიქრეთ, ეს არის ლეიკერსი, მათ 17 ბანერი აქვს დაკიდებული ჩემპიონობის, თორესაც ბევრი გუნდს ერთიც არ აქვს. ამის გარდა კიდევ არაერთი მოთამაშის მაისური და ნომერი აქვს ამოღებული. მოკლედ კრიპტო არენა ყოფილი სტეიბლს ცენტრი არის არა მიმოჭედილი ასე ვთქვათ არაერთი სახელოვანი ბანერით და აი ესეთი მენტალობის ესეთი ისტორიის პატრონში ეს პატარა ტურნირის მოგების შემდეგ როდესაც ამ ბანერს კიდევ შეიძლება ცოტა უადგილო იყოს. ნუ ყველას თავისი აზრი აქვს და რომელი ადამიანების იძახიან რომ უნდა იყოს მათის მესმის, რომელი იძახიან რომ უნდა იყოს მათის მესმის. თქვენი აზრით დააფიქსირეთ. საინტერესო იქნება მოცემულ თემაზე საუბარი და ასე ვთქვათ დაგვიწერეთ უნდა დაკიდოს თუ არა ლეიკერსმა მოცემული ბანერი თუ არ უნდა დაკიდოს. პირადად მე უფრო ვიხრები იმისკენ რომ არ უნდა დაკიდოს, იმიტომ რომ 17 ჩემპიონობის ბანერი აქვს როგორც მინიმუმ დაკიდებული და ესეთი დიდებული ბანერების გვერდით ეს სუსუ პატარა ტურნირის აბრა ცოტა თუ ადგილოა სადაც დიდაძლიერი გუნდებიც არ იყვნენ. ჩემპიონო გუნდებს დიდად არ წაინტერესებს მოცემული ტურნირი. ნუ მე ეგრე მგონი. იანისი და მილოკი ფორმაში შევიდნენ. იანისმა სასწაული თამაში გამოაგეს ხო ინდიანასთან, ჩააგდო 4 კულა. აუ ზორმაგი დუბლი გაიფორმა ბოლოს ინდიანა იმდენად გაამწარა რომ ძალიან ძიმე ჯარი მაიღეს მაგაზე შემ თანასისი გაუვარდა რომ დაეცვა თავისი ზომაგი მოხმარდნენ როგორც იტყვია მეორე ადგილზე ავიდა მილოკი მის თავზე არის ბოსტონი ხოლო მის ქვევით არის ლონდო ძალიან ბედნიერი ვარ კიდე ორთხი ინფაქტით რომ ქართველი მოთამაშის გუნდი არის მოცემულ ადგილზე სადაც ქართული საკმაოდ დიდ როლს თამაშობს და დონჩიჩმაც აიწყვიტა MVP-ს რბოლაში ასე ვქო ჩაერთო რომელსაც MBD ლიდერობს, შარშან ვერიტყოდი რომ მისი იყო ცალსახად და პირიქით ამაზე თავი ვიდეო ჩაუწერა თუ მისი არ იყო, მაგრამ ნუ წელს ეს მონაცემთ არის მისი. ოდების სიმაღლეზე არის და მე მგონი იოკიჩი და დონჩიჩი მას ამაში ხელ შეუშლიან. ო სერიოზული დუელი ჰქონდათ ვენბანიამას და დეივის, დეივის პარტნიორში ძალიან ეფექტურად გადაატენა მას და Welcome to the League ჩატენვა გაუკეთა მონათლა პირდაპირ ამცხის მშვენიერობით, მან მოპოვა გამარჯვებას მოიპოვა, მან გასაკვირი არაფერი არ არის. ანუ მე მგონი უკვე ბოლოსკენაც გავედით, ცოტა პატარა გამოვიდა დღევანდელი გამოშვება, ლოგიკური არის ბაჩო აქ არ არის. არის პირველი ბოლო ვიდეოს გამოშვებიდან რამდენიმე დღე გავიდა, ეს არის მეორე და ნუ რაც ყველაზე კარგი იყო და საინტერესო, მგონი მიმოვიხილეთ. მაინც ამ პატარა დროში.
პატარა და მუშო ვიდეო გამოვიდა. პირველში მადლობა ყურადღებისთვის, რომ აქამდე გამოყვით. Da, ideea este cel mai bine, dar Trump gamuiza, pentru că niște dăugile cu video, așa că da, gamuiza, pentru că niște zilebii sunt des. Dar am văzut și altceva, pentru că motivația sunt că ideea urmează un mușcă de când twista. Am dat să dăgem și dobe bit, da, care sunt cu elas, care trăiesc, care sunt cu toamnă de pisc.